რას ნიშნავს საქართველოში იყო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე შვილის მშობელი, რას ირთულებთან, დაბრკოლებებთან, სტიგმასთან, ბარიერებთან და გამოწვევებთან ასოცირდება, ამასთან არის თუ არა საქართველოში შესაბამისი სერვისები და ხელშეწყობის პოლიტიკა. რა უნდა იცოდეს საზოგადოებამ, ოჯახმა, სახელმწიფომ, რასაკითხებია აუცილებლად გასათვალისწინებელი მათთვის, ვინც ჯერ კიდევ არ იცის, როგორ მოიქცეს ამგვარ ვითარებაში, UNICEF-ის და აჭარის ტელევიზიის ერთობლივი პროექტის ფარგლებში. მაგდა მარუაშვილი მორიგ სიუჟეტს წარადგენს. მაგდა, შემოგვიერთდი და დავიწყოთ მორიგ ჰეშტეგზე. შენ დრო ცოტა წავიდე. მოგესალმებით. არა უშავს. მოკლედ გითხარით, ვინ არიან შენი გმირები და რა სირთულებით დაძლევა უწევთ ყოველდღიურ ცხოვრებაში მათ? მოგესალმებით. ჩემი დღევანდელი სიუჟეტის გმირები არიან ადამიანები, რომლებიც არამარტო დღეს, არამედ წლების განმავლობაში უამრავი დაბრკოლების, სტიგმის, სტერეოტიპის მსხვერპლი იყო, თამამად შემიძლია ვთქვათ, და რომელიც ხშირ შემთხვევაში მარტო იბრძოდა საზოგადოებისა და სახელმწიფოს წინააღმდეგ, იმ სახელმწიფოსა და იმ საზოგადოებების წინააღმდეგ, რომელიც თვალს ხუჭავს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების საჭიროებებზე, ან ზრუნავს მათზე მხოლოდ გარკვეულ ასაკამდე და ამ შემდეგ აღარ აინტერესებს მათი ბედი და მათი მომავალი. ჩემი სიუჟეტის გმირები არიან დედაშვილი, მედია დავითაძე და დავით ალიშანიძე, რომელიც არის მუსიკალური კოლეჯის სტუდენტი და რომლის დიაგნოზიც არის აუტისტური სპექტრის საშუალება. რა უფრო უქმნის დისკომფორტს აი ამ დავითის შემთხვევაშიც და მედიას შემთხვევაშიც ამ ადამიანებს სახელმწიფო სერვისები, უფრო თუ რაღაც აი საზოგადოების დამოკიდებულება? პრინციპში რაღაც ნაწილობრივ შენ უკვე თქვი პირველ პასუხში, მაგრამ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ორივე, რადგან ორივე უნდა იყოს თავისი წელი პასუხისმგებლობა. სახელმწიფო სერვისების ქონა არ იქნება საკმარისი იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის ქონა პირმა თავი იგრძნოს საზოგადოების უფასო ნაწევრად, თუკი თავად ეს საზოგადოება არ აღიარებს მის უფლებებს. ხაროთ სახელმწიფო სერვისები, რომლებიც არსებობს კონკრეტულად აუტისტური სპექტრის მქონე ადამიანებისთვის, არის მხოლოდ და მხოლოდ 15 წლის ასაკამდე და არის ძირითად შემთხვევაში თბილისში. შესაბამისად, რეგიონებში მცხოვრებ ადამიანებს უწევთ დატოვონ თავიანთი სამსახურები, თავიანთი ცხოვრება აქ და გადავიდნენ თბილისში იმისთვის, რომ მიიღონ შესაბამისი მომსახურება და მხარდაჭერა. მაგრამ ესეც არ არის გარანტი, რადგან სამწუხაროდ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება, მაგრამ შესაბამისად არის ცდება სახელმწიფო სერვისებიც. და ამ ყოველფრის ფონზე, რა თქმა უნდა, ბრძოლას აზრი ეკარგება, თუკი საზოგადოება მხარს არ უჭერს მშობელს და თუკი საზოგადოება კიდევ უფრო ამწიმებს ამ სიტუაციას, ისედაც რთულ სიტუაციას, თავისი დამოკიდებულებებით, წინასწარ განწყობებით, შეიძლება ერთგვარი შიშითაც, რადგან ხშირ შემთხვევაში ინფორმაციის ნაკლებობა ამ სტიგმებისა და ამ სტერეოტიპების გავრცელებას უწყობს ხელს. მაგდა, რა გზავნილია შენ სიუჟეტში, იმიტომ რომ აქ საუბარი არის ერთი მხრივ საზოგადოებაზე, სახელმწიფოზე, მედიაზე, რა ვიცი, ლიტერატურაზე, ყველაფერზე გზავნილია ერთდროულად, მაგრამ ამავდროულად რა თქმა უნდა, რა გზავნილია იმ მშობლებისადმი, რომლებიც ვერ ახერხებენ ამ სტიგმებიდან გამოსვლას და ამ სტიგმების დაძლევას თვითონ ანალოგიურ ვითარებაში? ჩვენ მკაცრები ვერ ვიქნებით იმ მშობლების მისამართით, რომლებიც ზუსტად ისევ და ისევ სახელმწიფოსა და საზოგადოების წნეხის გავლენით ვერ ახერხებს სრულფასოვნად მხარი დაუჭიროს საკუთარ შვილს. მაგრამ ჩემი დღევანდელი სიუჟეტის გმირის, მედია დავითაძის, მთავარი სათქმელი და მთავარი მოწოდება არის ზუსტად მშობლების მისამართით. პრობლემის დაძლევა იქნება გაცილებით უფრო მარტივი, მაშინ როდესაც მშობელი დაარქმევს სახელს ამ ყველაფერს და მშობელი აღიარებს, მიიღებს და შეიყვარებს შვილს ისეთ როგორიც არის და არიზრუნებს იმაზე, რომ თავიდანვე და ჩანასახშივე მოუსპოს მას განვითარების, განათლების მიღების, სხვადასხვა სახის სერვისის მიღების შესაძლებლობა. ამის შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, სახელმწიფო და საზოგადოება უნდა ჩაერთოს იმაში, რომ შობას ფინანსურად და მორალურად და მატერიალურად ხელი შეუწყოს და ეს ხელშეწყობა არ უნდა იყოს ერთჯერადი და არ უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ გარკვეულ ასაკამდე, რადგან აუტისტური სპექტრის მქონე ადამიანებს მთელი ცხოვრების განმავლობაში ჭირდებათ რეაბილიტაციის პროცესი, ჭირდებათ ფსიქოლოგის მხარდაჭერა და მათი საჭიროებები ასაკის მიხედვით იცვლება. შესაბამისად, მაშინ როდესაც 15 წლის ასაკში ადამიანს უწყვიდა ყველანაირი სახის მხარდაჭერას, პირდაპირ ჩადიხარ დანაშაულს და პირდაპირ აფერხებ მის განვითარებას. ეს მხოლოდ აუტისტური სპექტრის მქონე ადამიანებს და მათ მშობლებს არ ჭირთ, ალბათ ყველა სხვა შემთხვევაშიც რაღაცა უჭირთ ადამიანებს თვალის გასწორება იმ რეალობის წინაშე, რაც აქვთ და რაღაცა იბრძვიან რა გამოსწორდება და აი ამ ბედის ხორბენ ასა ადამიანებს. უნდა ვთქვათ, რომ როგორც ქალბატონმა მედიამ აღნიშნა, განათლების მხრივაც კი
გაცილებით უფრო რთული სიტუაციისა და პრობლემების წინაშე სწორედ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვები აღმოჩნდებიან, რადგან მაგალითად პროფესიულ სასწავლებელში მათ საჭიროებებზე მორგებული პროფილები და მიმართულებები სამწუხაროდ არ არის. და ეს პრობლემა ძალიან ბევრ სფეროში და ძალიან ბევრი მიმართულებით ვრცელდება სამწუხაროდ, თუმცა როგორც ქალბატონმა მედიამ აღნიშნა, მან დათოსთან ერთად და მისი ძალისხმევით დაამარცხა ეს პრობლემა, შესაბამისად მოუწოდებს, რომ დანარჩენ მშობლებსაც აქტიურობით და სხვადასხვა სახის პროგრამაში ჩართვით კონდეთ იმედი, რომ ისინი შეძლებენ. დაწუნებული ვარ, ქალბატონი მედია და დავითი გახდებიან ბევრისთვის სამაგალითო, როგორც არაერთი ჩვენი სხვა სიუჟეტის გმირები, ასე რომ მოდი ნახოთ ახლა შენი სიუჟეტი და მაგდას დავუშვებოთ. მაგდას ამ სიუჟეტისთვის და ჩვენს მაყურებელს შევთავაზოთ სიუჟეტი, რომელიც შეგახსენებთ, რომ იუნისეფისა და აჭარის საზოგადოებრივი მოუწევლის ერთობლივი პროექტის ფარგლებშია მომზადებული. მადლობა, მაგდა. ებარ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილის დედა და თუ არის 25 წლის მე ფედა თვალიშანდე მაგ მუსიკალ კოლეჯის სტუდენტი მე მიხარი ხალხთან ურთიერთობ და მყავს ბევრი მეგობარი იმ დროს საქართველოში ურთიერთგამომრიცხავი დიაგნოზების გამო მოხვიწია გერმანიაში გამგზავრება სადაც დაუდგინდა აუტიზმის ნიშნები. საქართველოში დაბრუნების შემდეგ თბილისში გავაგრძელეთ რეაბილიტაცია. ამას თუ შეიძლება რეაბილიტაცია ეწოდოს, იმიტომ რომ იმ დროს იქაც არ არსებობდა არანაირი სერვისები, მიმღებლობას არ იყო იგივე ბახში, სკოლაში. ეს ჩემი დაჟინებული მოთხოვნით იყო, რომ სკოლაში ბახში ევლო, ბახშიც ბევრ ადგილას უარი გვითხრეს. სკოლაშიც იგივე პირობები იყო. დათოს კლასელების მშობლებს არ ქონდათ მიმღებლობა, მქონდა მათი მხრიდან დიდი წინააღმდეგობა. მაგრამ ისე ვცდილობდი ყველაფერს ისე ვაკეთებდი, რომ დათო სკოლის გარეშე არ დარჩენილიყო. ორშაბათა სამშაბათს დავდივარ მუსიკალურ კოლეჯში. ვიცი ფორტეებზე და ფანდურზე დაკვრა და მიყვარს რომ ვკრა მოწონს ძალიან. და არ ვცდილები ამ კოლეჯს არ ვწორდები. მუსიკალურ კოლეჯში ბავშვები მოწონს ძალიან ბაღნები, ნიჩემ კურსზე სწავლობენ ყველა. იმ დროს მე ვერაფერს ვერ ხედავდი გარდა იმისა, რომ დათუნდა განვითარებულიყო გონებრივად და გონებრივი განვითარებით შევძლებდით ბევრი რამე დაგვემარცხებია და უკან წასულიყო. სკოლაში ინდივიდუალური პროგრამები არ არსებობდა. ინდივიდუალური პროგრამის დაახლოებით შეიძლება ასე თქვა, შედგენა მიხდებოდა მე სემინარებში დავდივარ, სკოლაში დავდივარ, სემინარებს ვესწრები. დავდიოდი საცხენოსნო კლუბში გიორგი ძინძიბალესთან ცხენოსნობაზე. მაშტეს მუსიკალური თერაპია, ფანდური დაკვრა, პიანინოს დაკვრა ასევე. მაწნარეს და შვიდი პოზიტიური გარემოში. პოვიდეთ მეხმარება. ჩემი აქტიურობაც ნამდვილად ამას ემსახურება, რომ მინდა დავამსხვრიო ის სტიგმა და შევცვალოთ ყველამ ერთად, მარტო მე რა შევცვლი ის საზოგადოებრივი დამოკიდებულება, რაც არსებობს შეზღუდული შესაძლებლობის პირების მიმართ და ჩამოყალიბდეს ჯანსაღი დამოკიდებულება. დედა, მამა თავნა მეხმარებიან იმაში, რომ მუსიკალურ კოლეჯში დავისწყო სწავლა, სიარ და მეგობრებთან ერთად ურთიერთობა. ცდილობენ, რომ მე კარგი მოვალე ცხოვრება მქონდეს. ახლა უამრავი სერვისები არსებობს, ხელმისაწვდომობა, თუნდაც ის, რომ სკოლაში ბავშვები დადიან მშობლის გარეშე, ეს ძალიან დიდი მიღწევა. დასწოს, რომ სკოლაში ესწავლა, 12 წელი მე მასთან ერთად დავდიოდი. არანაირი სარეაბილიტაციო ცენტრებიც არ არსებობდა და რეაბილიტაცია კიდევ საიდან დამეწყო, როგორ დამეწყო, ეს ჩემთვის ძალიან გაურკვეველი იყო, მithmetes არც ინტერნეტი არ იყო იმ პერიოდში. ხშირად აი ეს მახსენდება მოთხრობებს, რომ ვასწავლიდით მე დათო და თამუნა, ჩემი ოჯახი, რასაც ქვია, შეგვეძლო სპექტაკლი, შეგვეძლო დაგვედგა და როლები გაგვენაწილები, რომ ეს დათოსთვის გასაგები ყოფილიყო და რა ვიცი, რამდენი მეთოდი შეიძლება ჩამოვთვალო, რომელიც არც წამიკითხი, არც გამიგია, უბრალოდ მე თვითონ ვაგნევდი ამას და ეხლა იმდენი ინფორმაცია არსებობს თუნდაც ინტერნეტში. მე ახალგაზრდა ცენტრში რომ მე დავდივარ სპორტზე, ვარჯიშობ, მარტი, აპრილი, მაისი სამი თვეები არის. მე ახალგაზრდა ცენტრში დავდივარ მედიტაციაზე ფსიქოლოგთან, ფსიქოლოგ საათი მოდის მედიტაცი და იქ ვესწრები მალმარე ფსიქოლოგ ახალგაზრდა კლუბში. საკ
საკმაოდ ბევრი უნარები აქვს დათოს, მაგრამ არ არის გარემო ისეთი, რომელიც თვითონ გამოავლენს. მე დათო მუშაობდა ქსეროასლების გადამხებად. ძალიან კარგად ასრულებდა თავის მოვალეობას, პასუხისმგებლობას, ხელფასიც ჰქონდა. მაგრამ იმეც არ კარგავთ. ჩვენ ჯერ ვაპირებთ განვითარებას, კიდევ ვცდილობთ განვითარდეთ და დასაქმება, რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანია და დამოუკიდებლობა. რამდენიმე დღის წინ იყო ჯანდაცვის სამინისტროში წასული. აუხსენი სად უნდა მისულიყო? აი, შეიძლება ეწვალა, რაღაცა ვერ მიეგნო, მაგრამ მირჩევნია იწვალოს. ვიღაცამ გაიჩინო შეიძლება კიდეც, მაგრამ მირჩევნია მან მისი გზებით იაროს, მისით იწვალოს. და მე ყოველთვის მის გვერდზე არ ვიქნები და ამას წარმატებით ასრულებს და მაბარებს ყველაფერს. რასაც დავავალეთ, ასრულებს წარმატებით. 18 წლისებით სკოლის შემდგომი სერვისები ძალიან ნაკლებია. რეაბილიტაციის ხრივ ერთადერთი პროგრამა აქვს ჯანდაცვის სამინისტროს, მოზრდილთა რეაბილიტაცია, სადაც სასურველი იქნებოდა ფსიქოთერაპიისტულიყო. იქიდან გამომდინარე, რომ ფსიქოლოგია უფრო მნიშვნელოვანი და გადამწყვეტია აუტიზმის მქონე პირებისთვის. პროფესიული სასწავლებლებში ამჟამად არსებული სპეციალობები, რაც არის საჭიროებაზე მორგებული აუტიზმის მქონე პირებზე, არცეთი არ არის. მე მინდა მშობლებს მივმართო და საზოგადოებას, მიუხედავად სოციალური სტატუსის, გვარიშვილობის, წარმომავლობის, ყველა ვართ ერთი სამყაროს შვილები და ვისწავლოთ ერთმანეთთან თანაცხოვრება. ასე რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, ეს არ არის ტრაგედია და აქვთ იგივე უფლებები, რაც დანარჩენ საზოგადოებას. ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ესენი შეზღუდული შესაძლებლობის გამო მიღმართ ჩვენ საზოგადოების მიღმა. ყოველმა უნდა აღიაროს თავისი შვილი, მიიღოს ისეთი, როგორიც არის. ჩვენ თუ არ მივიღეთ ეს ისეთი, როგორიც არის, საზოგადოება არ მიიღებს. მე რომ არ მიმეღო დათო, არ მიიღებ და არავინ. მე მინდა დავიწყო სამსახური და ცოლი მოიყვანა და შექვნა, ეს მიზნები მაქვს, სამავლო მიზნები. მარტო ვერაფერს ვერ შევძლებ და სახელმწიფო ანგარიშვალდებულია, რომ ეს ყველაფერი გააკეთოს. არ გავჩერდები და ვიბრძოლებ ყოველთვის ჩემი შვილის უფლებები, სადაც არის, ყოველთვის მის გვერდზე ვიქნები.